ხეს ვუყურებ რა ტიპის გრადაცია აქვს. ანუ ზოგადად ძალიან იკვეთება ეხლა პატარა მკვეთრი ელემენტები დიზაინში და მინდა რომ ხე და მკვეთრი ფერი შევადარო და შევახამო ერთმანეთს. ამ შემთხვევაში ეს ძალიან მომწონს, იმიტომ რომ რაღაცნაირად ერთმანეთს კრავს. ესეც მომწონს. მაგრამ ნუ წითელი ძალიან კაია. უბრალოდ ეს იმდენად უცხო ფერია, რომ ეს მირჩევნია. თან რატო კიდე ერთი მოტივაცია ჩემთვის ეს ბავშვებისთვისაც სასიამოვნო ფერია და საერთოდ საბავშვო ოთახთვისშიც ძალიან კარგად შეიძლება აქ შეხამება. პლუს LTB-ს ამ კოლექციაზე აქვს 50 ლარიანი ფასდაკლება კვადრატულ მეტრზე და მე ეკონომიასაც ვაკეთებ.